გილოცავთ ახალ, ნათელ და კურთხეულ 2026 წელს. ეს წელი, ცეცხლოვანი ცხენის წელი, მოვიდა როგორც ძალის, სისწრაფის, სიმამაცისა და შინაგანი თავისუფლების სიმბოლო. ის გვასწავლის, რომ დროა გავბედოთ, ვენდოთ საკუთარ სულს და ნაბიჯი გადავდგათ იქით, სადაც ჩვენი ნამდვილი ბედნიერება გველოდება. და 2026 წელი გახდეს შენი გაღვიძების წელი, როცა გონება ნათელია, გული სავსეა სიყვარულით, ხოლო სული თავისუფლად მიექანება თავისი უმაღლესი დანიშნულებისკენ. და ღვთაებრივმა ცეცხლმა გაანათოს შენი გზა და გაათბოს ყოველი შენი გადაწყვეტილება. და ეცხენის მაღალ ვიბრაციულმა ენერგიამ მოგიტანოს წინსვლა, წარმატება და გამბედაობა, რომ აღარ შეაკავო საკუთარი სინათლე და სრულად გამოავლინო შენი პოტენციალი. გისურვებ სიყვარულს, რომელიც კურნავს, სიუხვეს, რომელიც ბუნებრივად მოედინება შენს ცხოვრებაში, სიხარულს, რომელიც ყოველდღიურობას დღესასწაულად გიქცევს და მშვიდობას, რომელიც შინაგან ჰარმონიად გადაიქცევა შენთვის. გახსოვდეს, შენ ხარ სინათლის მატარებელი, შენ ხარ სიყვარულის არხი და ეს წელი სრულად გიჭერს მხარს, რომ შექმნა ის რეალობა, რომელიც შენ სულს უხარია. კიდევ ერთხელ გილოცავ ახალ 2026 წელს, ჩემო ძვირფასო, და იყოს იგი ბედნიერებით, წარმატებით, ღვთაებრივი სიყვარულითა და საოცარი სასწაულებით სავსე.